კიტრის მწნილი ასპირინი და პუტინის კარიკატურა პარლამენტის შენობასთან პარტიის ანადოლიძე ხალხისთვის წევრებმა საკანონმდებლო ორგანოსთან აქცია პერფორმანსი გამართეს. მათი თქმით პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა მათი კანონპროექტი, რომელიც 19 აპრილს წარადგინეს, დაამწნილა. პარტიის საკრებულოს წევრის ნინო წულაძის ინფორმაციით, საქართველოში 10 იანვრიდან 18 ივლისამდე რუსეთის მოქალაქეების მიერ 3040 უძრავი ქონება არის დამტკიცებული. აღნიშნული კანონპროექტით კი მოითხოვენ, რომ მათთვის უძრავი ქონების გასხვისება გარკვეული პერიოდით შეწყდეს. რუსების მოქალაქეების მიერ გრძელდება საქართველოს ეკონომიკური ოკუპაცია. რუსული ნარატივი, რომელიც უკრძალავს და რუსების, ესე ვთქვათ, ხელი, რომელიც უკრძალავს საქართველოს პარლამენტს მსგავსი წინადადებების და ინიციატივების განხილვას, და ჩვენ ძალიან კარგად ვხედავთ, ვისი ინტერესების გამტარებელია ქართული ოცნების ხელისუფლება. Ну, პროდასავლური და პროევროპული დღის წესრიგი რომ არ აქვთ, ამას კიდევ ერთხელ ნათლად აჩვენებს ის, რომ ჩვენი საკანონმდებლო წინადადება 19 აპრილის მერე თაროზე არის შემოდებული. ჩვენ უნდა გავაძლიოთ ნახე ჩვენს ხელისუფლებაზე, რომელიც რუსეთის მოკავშირის როლს ასრულებს ამ შემთხვევაში, და უნდა ვიმოქმედოთ იმ მიმართულებით, რომ შეწყდეს როგორც უძრავი ქონების გაყიდვა რუსებზე, ასევე ბიზნესების რეგისტრაცია და საერთოდაც რაღაცა ფილტრი დაუწესდეს ამ უკონტროლო შემოდინებას. ჩვენ გავაგრძელებთ პროტესტს მანამ, სანამ მიღებული არ იქნება ეს საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც დაიკიდეს 19 აპრილს შევიტანენ პარლამენტს.